ჩვენ დაგებრუნდით შეგახსენებთ მოკურეთ გადაცემას ყავათო ჩაი და დაგებრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. მინდა გითხრათ, რომ 18 ნოემბერს ქუთაისში იმართება მრავალფეროვნების ფორუმი და სწორედ ამ ყველაფერთან დაკავშირებით დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ღვანცა აქიაშვილი, ერის ჯგუფის კოორდინატორი, მარია ისპირიანი, მრავალფეროვნების სკოლის მონაწილე და ლიდია თომაევა, მრავალფეროვნების სკოლის მონაწილე. მადლობა, რომ ჩვენ სტუმრად იყავთ. მადლობა მოწვევისთვის. ასე დილა ატრია, რა თქმა უნდა. Да, мадит, сана мушаот Леонгел Хуани да Лиманца давицкот саобас, ცოტა რომ მოგვითხრა თქვენი ორგანიზაციის შესახებ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია არის არასამთავრობო ორგანიზაცია ერის ჯგუფი მრავალფეროვნების მართვა, ასე ქვია ჩვენ ორგანიზაციას და ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ფაქტობრივად არის ახალგაზრდებისთვის და მათი განვითარებისთვის და ერთ-ერთი ყველაზე ესეთი აქტუალური რაც არის ახლა ხვალ ივენთთან დაკავშირებით, ეს არის ჩვენი პროგრამა. მრავალფეროვნების სკოლა, ასე ქვია ჩვენს ერთ-ერთ ყველაზე დიდ პროგრამას. ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვიყვანთ მონაწილეებს ყოველ წელს მარტის თვეში და შემდეგ ისინი მთელ წლის განმავლობაში სამ ტრენინგს ესწრებიან და სწავლობენ პროგრამების პროექტების დაგეგმვას, განაცხადების დაწერას, ასე ვთქვათ, საპროექტო, შემდეგ მათ დაგეგმვას, განხორციელებას და ახორციელებენ თვითონ პროექტებს. და ასე ვთქვათ, ეს არის ხვალინდელი ივენთის წინაპირობაც, ასე ვთქვათ, შესავალი. მონაწილეებთან გადავიდეთ, ახლა მარიამ შენთან მექნება პირველი შეკითხვა. სანამ უშუალოდ გადავალთ, რა გააკეთე პროექტის მაგლებში, საწყის საფეხურიდან დავწყოთ, როგორ მოხვდი საერთოდ ამ პროექტში? პროექტში მოხვდი აპლიკაციის შევსების შემდეგ. აქედან ამირჩიეს და გავხდი რაოფერნოვის სკოლის მონაწილე. შემდეგ უკვე დავწყეთ უშუალოდ პროექტზე მუშაობა. და განხორციელდეს. კარგი, მაშინ თქვენს პროექტებზე ვისაუბრებთ ახლა. დავითხოვთ მოყოლას ისეც, რომ ეს ადამიანები სხვა ქალაქებიდან არიან, ჩვენ დასწრებით თქვენი ქალაქი რომ გითხრა და შემდეგ დავითხოვთ პროექტზე. მე ხართ განდამისმუნიციპალიტეტი. ჩემს სკოლაში ხშირი იყო ბულინგის შემთხვევები, ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაღაც ერთგვარად დავხმარებოდი ჩემს ამ თანასკოლელებს, ასე ვთქვათ. ამიტომ მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ერთობლივად, ერთობლივი ძალით, ასე ვთქვათ, შევეცადოთ, რომ შევამციროთ ეს ბულინგის შემთხვევები. ჩვენ გავაკეთეთ ორდღიანი ბანაკი თბილისში ჭილის ტბაზე და მოვიწვიოთ ეს ან ჩვენი სამეზო ჯგუფი იყო როგორც ბულერები, ასევე ამ ბულინგის მსხვერპლი, როგორც პირდაპირი, ასევე არაპირდაპირი. Ну, ჩავატარეთ სხვადასხვა აქტივობა, ქონდა ტრენინგები, სიმულაციური თამაშები და ასე შემდეგ. ასევე მათ გავაცანეთ, ასე ვთქვათ, ბუნება და შევეცადოთ, რომ მათთვის ბულინგის თემასთან ერთად ასევე აგვეხსნა ლაშქრობის ტექნიკა და ასე შემდეგ. და თქვა რომ ჩვენთან ხშირია შემთხვევები, როგორ ხორციელდება ეს ყველაფერი, ფსიქოლოგიურ ძალადობაზე და საუბარი ფიზიკურზე თუ როგორ? ფსიქოლოგიურ ძალადობაზეც, ასევე ფიზიკურზე. ანუ ჩემ კლასში იყო ძალიან ხშირი ესეთი შემთხვევები და რა თქმა უნდა ყველაზე მტკივნეული ეს ჩემთვის იყო. ყოველთვის ვცდილობდი რომ რაღაც ხერხით შემეჩერებინა ეს, მაგრამ ისე ბავშვი ვიყავი, ის მოსწავლე, უკვე არავინ არ მისმოდა და ძალიან კარგი გზაგინა ხალხს ფორმის გადასაჭრელად. მე მაინტერესებს სანამ გადავალთ მარიამთან შეთან მე გამა კიდევ ერთი შეკითხვა, რომ როგორი მდგომარეობა იყო კიმართალია, მოიძიეთ, ჩაუტარეთ ტრენინგები, ანუ ბავშვებისგან გამოხმაურება როგორი იყო, როგორ მიიღეს ეს ყველაფერი? ბავშვებმა ეს ყველაფერი სულში ძალიან დადებითად მიიღეს. ანუ გითხარს, რომ მადლობაც კი გადაგვიხადეს, რომ ბულინგის თემაზე ტრენინგები ჩაუტარეთ არა სკოლაში, როგორც მათ ეს უტარდებათ ხოლმე. არამედ ჩვენ გავიყვანეთ რაღაც ბუნებაში, რომ უფრო პოზიტიური გარემოყოფილიყო და შევძელით კიდეც ეს და მადლობა გადაგვიხადეს და კიდევ მოგვიწვიეს, რომ და როგორ ფიქრობთ, ეს ყველაფერი იქონიებს გამონას? როგორ გამონას იქონიებს? აი პროცენტებში ცოტა ხა მიახლოებით. ანუ მიახლოებით შეიძლება ვერ გითხრათ, ან დაწუნებული ვარ, დადებით პოზიტიური გამონას იქონიებს თვითონ ბავშვებისგან წყობიდან გამომდინარე. და ერთი კითხვა მეც გიგონოსკა, ანუ მინდა ესეთი რამ კითხო, რომ არ დაგიჭიროთ იმ ადამიანების დაყოლება, რომლებიც თვითონ ბულინგს ახორციელებდნენ, იმიტომ შევთქვი, რომ ორივე სახის ადამიანები ხომ დაწაყვანილია. დიახ, თავიდან ვიფიქრეთ ამაზე, რომ შესაძლებელია თვითონ ბულერების მიწვევა გაგვიჭირდებოდა, მაგრამ სწორედ ამიტომ ვირჩიეთ ჩვენ ეს ბუნებაში, ანუ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ბუნებაში ჩავეტარებინა ეს ტრენინგები და ვიკეთებინა ბანაკი.
Ну, ладно, вообще, давай интересы флеш-кробить. Ладно, ничего. Ну, как бы, если ты не знаешь, что это такое, то там можно сделать, а там можно сделать все равно. Да, ленка. Так, а давай, это Мариан-то. Он будет хорошо. Сейчас не хватает, что сказать, да, что он так? Мега хлопот калакордан, чем проект учится вам сегодня подсюда калакорши. Проект и отвит матоловис школа канохорцелет. Ромец мой цвета адвокат и ровный тренинг из чат Арабас. Дальше мы так упортит матоловис и сад чавата это очень тренинги. А сегодня по симуляции улицхтома, сакрабул симуляции улицхтома, ромец мизани цикором. Монет и лепс гайготи мы сейчас захапту, но гургани хилавай сакрабул ფრაქციები, კომისიები და შემდეგ როგორ გადის ზოგადად საკითხი საკრებულოს ხდომაზე. ამით ვფიქრობთ, რომ მონაწილეების ჩართულობა გავზარდეთ საკრებულოს სიმულაციურ ხდომაზე, იმიტომ რომ ბევრი მათგანი გამოთქვამდა, რომ უკვე დააინტერესდა ამ ხდომების ხდომები როგორ მიმდინარეობს და რეალურად უკვე ესწრებიან ეს მონაწილეები. და რა ასაკის ადამიანები იყო ნახორობით? და ასაკის ჯგუფი იყო 18-დან 22-მდე. ახალგაზრდები, იმიტომ რომ უფრო თვითმმართველობასთან საომარ თანამშრომლობა იყო ამ პროექტის მიზანი, რომ იყვნენ აქტიური მოქალაქეები, უფრო სრულწლოვანების ასაკი ავიღოთ და სტუდენტები. ძალიან კარგი. მე მაქვს კლანცასთან ერთი შეკითხვა, ანუ პროექტზე მოვისმინეთ თავად მონაწილეებისგან, შენ რომ გითხრა და ჩვენს მაყურებელს თქვა სხვა პროექტების შესახებ. კი ბატონო, ანუ თვითონ ამ პროგრამის ფარგლებში, როგორც უკვე ახსენე მრავალფეროვნების სკოლა, ახალგაზრდები თვითონ ირჩევენ პრობლემებს თავიანთ რეგიონებში, რასაც ისინი აწყდებიან. ახსენეს უკვე გოგოებმა და შემდეგ ნებისმიერ თემაზე ჩვენ მათ არ ზღუდავთ, ისინი რასაც ხედავენ პრობლემას თავის საზოგადოებაში, ისინი აკეთებენ ანუ უკვე პროექტებს. წლევანდელი პროექტების თემატიკა იყო ძალიან მრავალფეროვანი, რაც ძალიან სასიხარულო არის, აი დაწყებული ამ ორი საინტერესო თემით, რომელსაც ასე თქვა, ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება არ მოგაქცევთ ყურადღება, მაგრამ რეალურად არსებობს ეს პრობლემები, რაც დამთავრებული ეკოლოგიური პრობლემებით და ძალიან მრავალფეროვანი საკითხები. ქუთაისიდან მოყავდათ მონაწილეები? ქუთაისიდან მოყავდა მონაწილეები. და რას მომეკავშირები განახორციელეს ქუთაისიდან? ქუთაისიდან მოგიყვებათ როგორც ჩვენ. პროექტზე შესახებ იყო დაგეგმილი ადვოკატირების შესახებ ტრენინგი ჰქონდა და ასევე იყო რაღაც ტრენინგი კურსი ჰქონდა, ზოთ აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ცოტა პროექტი რომ ჩვენ მაგრამ ძალიან საინტერესო იყო, ძალიან დიდი გამოწვევა მოყვა. ანუ რეგიონები იყო ძალიან მრავალფეროვანი, ახალციხე, ახალქალაქი, ბათუმი, ქუთაისი, სენაკი, ბოლნისი, გორი და ასე შემდეგ. კარგი, და მე მაქვს ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით შეკითხვა, რა ფორმატში მოხდება, რა ფორმატში გამართება ხვალინდელი დღე? და ხვალინდელი დღე ეს არის მრავალფეროვნების ფორუმს ასე ეძახით, ეს არის ასე თქვა ეს შეჯამება დღესასწაული ჩვენთვის, იმიტომ რომ ხდება საჯარო პრეზენტაცია იმ პროექტების, რაც განახორციელეს ჩვენმა მონაწილეებმა მთელ წლის განმავლობაში. რასაც სწავლობენ ისინი აჩვენებენ და შესაბამისად ეს შევეცდებით ჩვენს და ჩვენი მონაწილეების, რომ ძალიან საინტერესოდ იყოს წარმოდგენილი, იქნება ვორკშოპები, გამოფენები, პრეზენტაციები, იქნება ცოცხალი მუსიკა, რა ვიცი, სიტყვებით გამოსვლა. დასწრება თავისუფალი არის, ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და დაგვესწროს. ლოკაცია იქნება TBC Art Gallery, ეს არის თავად მონაკვეთის თავად მონაკვეთის. კონცერტი შენ გითხარ რა, მაგრამ პროექტს ახორციელებთ ყოველწლიურად, ხო? კი ბატონო, ყოველწლიურად. როგორ ხდება ამ ხალხის ჩართვა რაიმე ბანკსტებთან, ან სადებთ ბანკს უთხოთ ეს ყველაფერი, ჩვენ მოყოლებმა შემდეგ თვალყური ადებნოს. კი ბატონო, ანუ როგორც თავში ახსენე, განცხადების მიღება ხდება მონაწილეების შერჩევისთვის ყოველ წელს მარტის თვეში გვაქვს დაგეგმილი და ჩვენს Facebook-ს გვერდზეც შეიძლება ირის გრუპ, ირის ჯგუფ, ესე ქვია გრუპ, თქვენს მეგონი და შემდეგ გააზიაროთ და შეგვიძლიათ, კი, და თუ არადან გაოფნები სკოლა შეგვიძლიათ ასე ვთქვათ მოგძებნან დაგსურჩონ და ნებისმიერი გზით ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ გავავრცელოთ, რაც შეიძლება უფრო ფართოდ რეგიონებში. ეხლა წელსაც ქუთაისში იმით ვატარებთ, ანუ სხვადასხვა ქალაქებში ვატარებთ ხოლმე ყოველ წელს ამ ფორუმს. იმით ვატარებთ, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდას შევატყობინოთ, რა ხდება, როგორ ხდება, ნახონ შიგნიდან რა პროექტები არის და როგორ და დაინტერესდება შენ. ჩვენ მოვწყობთ რეგიონებზეც, რაც ძალიან კარგია და მინდა ახლა უთხრა მარიამს და ლიდიას, რომ უთხრან იმ ადამიანებს, რომლებიც აწყდებიან სხვადასხვა პრობლემებს და არ აქვს საშუალება, რომ ეს ყველაფერი განახორციელონ, რა შეიძლება მიცეთ ამ არასამთავრობოსთან ურთიერთობამ და რატომ უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ პროექტში? ფიქრობ, არის ძალიან საინტერესო პროექტი, იმიტომ რომ ჩვენთვის მრავალფეროვნების სკოლა ძალიან ბევრს ნიშნავს. პირველ რიგში ის, რომ გვაძლევს შანსს განახორციელოთ ჩვენთვის დამოუკიდებლად
ჩვენივე შექმნილი პროექტი, რომელიც გვაძლევს ალბათ ამაზე ორიენტაცია არსო ძალიან დიდ გამოცდილებას და გვქონს ძალიან დიდ სურვილს, რომ მომავალში ვიყოთ აქტიური მოქალაქეები, კიდევ დავწეროთ ახალი პროექტები, გავააქტიროთ ჩვენს ქალაქში ახალგაზრდები და ამიტომაც ძალიან დიდ როლს ითამაშებს მათ ცხოვრებაში ეს სკოლა. ჩვენსაც მრავალფეროვნების სკოლა ძალიან ბევრს ნიშნავს. ამ მრავალფეროვნების სკოლა მომცა ის, რასაც ყოველთვის ვეძებდი. მომცა ძალა და ბერკეტი და რესურსი, რომ მე ბრძოლა იმ პრობლემასთან, რასაც მე ვაწყდებოდი ძალიან ხშირად მთელი 12 წლის განმავლობაში სკოლაში. ძალიან კარგი. სხვა უნართვისებებიც შევისწავლე, მაგალითად ერთ-ერთი მინდა აღვნიშნო, რომ კუნდური მუშაობა ყველაზე ძალიან მიჭირდა, მაგრამ სამი სესიის განმავლობაში იმდენი ვიმუშავეთ, რომ ანუ გარდაიმის ამ სხვადასხვა პროექტებს განახორციელები აქვს გადაცნობ ძალიან საინტერესო ადამიანებს. და კვანტასთან მაქვს ესეთი შეკითხვა, ხვალ იქნება შეჯამება, სრულდება ეს პროექტი, თქვენი ორგანიზაციის ამომავალი გეგმები ამ პროექტის გაგრძელებას აპირებთ თუ რაიმე სხვას გეგმავთ რომ გქონდეს ჩვენს პროგრამაში? ამ პროექტს, ამ პროგრამას ზოგადად აქვს ძალიან დიდი ისტორია, უკვე ასეთი სახელწოდებით 2011 წლიდან ხორციელდება, მანამდე იყო უკვე სხვა სახელით და შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაფიქრებთ რომ შევჩერდეთ პირიქით. წელს უკვე გვაქვს ის პროგრესი, რომ ადრე თუ ყავდა 25 მონაწილე ყოველ წელს, წელს ყავდა 50, ნუ საბოლოო ჯამში 55 დარჩა და შემდეგ წელსაც ვაპირებთ რომ 55-50-მდე მონაწილე მივიღოთ და რა ვიცი, ვაპირებთ რომ კიდევ უფრო გავაფართოვოთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მოვაწეროთ მრავალფეროვნების საკითხებზე ინფორმაცია და შემდეგ უკვე მათაც დაინტერესდნენ იმით, რომ იყვნენ რაც შეიძლება აქტიური ზოგადად ცხოვრებაში. რომ ახლა კვანტასგან მოვისმინო ის, რაც ვკითხეთ მონაწილეებს, შენ როგორც კოორდინატორი რა ეტყოდი, რატომ უნდა ჩაერთონ ამ პროექტში? მე პირველად შემიძლია ვთქვა, რომ მე თვითონ მონაწილე ვიყავი ერთ დროს, ესე ვთქვათ, და როგორც ხედავთ, ამ ორგანიზაციასთან კიდევ მაქვს კავშირი, 2010 წელს ვიყავი მე მონაწილე მე თვითონ და რა ვიცი, ძალიან ძალიან ბევრ რაღაცას გაძლევს ადამიანის ცხოვრებაში, ზოგადად აი როგორც ახსენეს გოგოლმა, რაღაცა ძალას იმას, რომ რეალურად დაინახო, რომ კი, ეს ყველაფერი შესაძლებელია, შენ ხელ შეიძლება და შეგვიძლია, რომ შენ რასაც ხედავ პრობლემას, კი აღნიშნო, რომ ეს პრობლემა არის, არამედ მიუდგე სხვა გზით და მიუდგე გადაჭრის გზით. როგორ გადაჭრა? რა პრობლემა იყო შეერთებაში? 2010 წელს ვერ მახსოვს, მაშინ იყო ეს პროექტი, პროგრამა საერთაშორისო, ანუ აზერბაიჯანის, საქართველოს და სომხეთის მონაწილეები ვიყავით ერთად და ჩემი ჯგუფი შედგა საქართველოს და სომხეთის მონაწილეებისგან, ასე ვთქვათ, სამ-სამი ადამიანისგან და ნუ მაშინაც და ეხაც აქტუალურია, მე მგონი, სტერეოტიპული მიდგომა ჩვენს ორ ნაციას შორის და საზოგადოებას შორის და შესაბამისად ჩვენი პროექტიც იყო მიმართული სტერეოტიპების დანგრევასთან დაკავშირებით და ჩვენს გონა სემინარები, ესე ვთქვათ, დაახლოების ტრენინგები და ასე შემდეგ. კარგი, საინტერესო არის და ჩვენს მაყურებელსაც, მგონი, მოწოდებების შემდეგ უნდა გაუჩნდეს სურვილი აუცილებლად რომ ერთოს ამ პროექტში მიიღოს მონაწილეობა და გადაჭრას პრობლემები, რადგან როგორც ვიდიამ თქვა, აქ თავაზობენ რესურსს, ეს არასამთავრობო ორგანიზაცია დაგეხმარებათ აუცილებლად პრობლემების გადაჭრაში. და ჩვენს და გადაგვჩენია წარმატებები გისურვოთ, ხვალინდელი დღის კარგად და ძალიან მაგრად ჩატარება. ჩვენს მოყვარებას კი ვეთქვით, რომ ჩვენთან სტუმრის ბლოგზე აერთონ ვიდეოს, ჩვენს ფეისბუქზე აუცილებლად დაერთვება ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ლინკი და შემდეგაც შეგიძლიათ დაუკავშირდეთ მათ პრობლემებს. ჩვენ კიდევ ერთხელ მადლობა გვაქვს სტუმრობისთვის და სარეკლამო ჩვენზე გავდივართ.